მარიამი და სანდრო წარმოგიდგენთ აკამორჩილაძის მელიქსე ბაშის თვირის. ნიზამის რომელიღაც ერთ-ერთი თავის გენიალურ ხუთ პოემაში აქ ასეთი ისტორია. მოკლედ ერთ-ერთი გმირი აღწერს მხატვარს და წერს ასეთ რაღაცას ამ მხატვრის შესახებ. ეს იცი როგორი მხატვარი იყო. აი ქაღალდს უთა ქაღალდს რო აიღებდაო და ჩიტის ხატვას რო დაიწყებდაო, რო დაამთავრებდაო ამ ჩიტის ხატვას, ის ჩიტი შეფრთხილდებოდა და გაფრინდებოდა. აი უნდა გითხრათ, რომ აკამორჩილაძის წერის სტილი, აი ეგარი, აი რაღაცისთვის, რაც არ წარმოგედგინა, რაც აქამდე არ იცოდი, რასაც ვერ ხედავდი, აი ყველაფრის ამის გაცოცხლება და სულის ჩადგმა. ეგ არის მელიქსე ტბაშის თბილისი. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა ამ წიგნის წარდგენისთვის. მე ძალიან მიყვარს ეს წიგნი, იმიტომ რომ ეს შეეხება მე-18 საუკუნეს, ერეკლე მეორეს, დროინდელ თბილისს, ბესიკს და პოეზიას. და პოეზიას და ამბობს, რომ ეს იყო ქალაქი, რომელშიც ღვინოში ჩაწოვილი ვარდის კოკრებით წერდნენ ლექსებს ერთმანეთს. აუცილებლად ყველა მკითხველს მე თავაზობ აუცილებლად ამ წიგნის საკითხვას, იმიტომ რომ მათთვის გაცოცხლდება ის თბილისი, რომელიც მათ უთუოდ უყვართ, მაგრამ არასოდეს არ უნახა. ძალიან დიდი მადლობა.